რუსეთის მიერ უკრაინაში შეჭრის მძიმე შედეგების ზრდის შემდეგ თურქეთი უფრო მკაცრტონს იყენებს და კრემლის მიერ ოპერაციად გამოცხადებულ შეჭრას ახლა უკვე უმა დაცხადებს. ამ განაცხადმა ანკარას მონტროს კონვენციის განხორციელების საშუალება მისცა. კრძალავს რუსული სამხედრო გემების შესვლას, რომლებიც არ არის შავ ზღვაში ბაზირებული. ეს არის 1926 წელს ადებული ხელშეკრულება, რომელიც ბოსფორის რუტით სტამბოლის გავლით შავ ზღვაზე წვდომას არეგულირებს. თურქეთს ამ ნაბიჯის გადადგმის მოთხოვნით უკრაინის ელჩმა მიმართა. თურქეთი აცხადებს, რომ ეს ომია და შესაბამისად მონტროს კონვენცია უნდა ამოქმედეს. დანარჩენ სამყაროსთან ერთად ჩვენი პრეზიდენტის მოწოდება მშვიდობაა, თუმცა ჩვენ თვალწინ ომს ვუყურებთ. ანკარის მიერ ბოსფორის წესების აღსრულება შესაძლოა მეტწილად სიმბოლურად ჩაითვალოს. უკრაინაში შეჭრის წინ რუსეთმა თავისი სამხედრო ხომალდების დიდი ნაწილი შავ ზღვაში უკვე განათავსა. ნატოს წევრ თურქეთს ევროპელი მოკავშირეებისგან განსხვავებით რუსული თვითმფრინავებისთვის თურქეთის ციის ჩაკეტვის გადაწყვეტილება ამდრომდე არ მიუღია. მაგრამ ანალიტიკოსები ამბობენ, რომ უკრაინის მიმართ პოზიციაში თურქეთის მხრიდან მნიშვნელოვანი ცვლილებები მოხდა. ახლა თურქეთი ძალიან არის ჩართული უკრაინაში მიმდინარე ომში, როგორც სამხედრო, ასევე დაზვერვის კუთხით და ასე იყო დიდი ხნის განმავლობაში. თურქეთის უპილოტო თვითმფრინავები ომში გადამწყვეტ როლს ასრულებს. ამიტომ ვფიქრობ, თურქეთმა ნათლად აირჩია თავისი მხარე. უკრაინამ თურქული დრონებით რუსული ძალების წინააღმდეგ მოქმედების რამდენიმე ვიდეო გაავრცელა. მოსკოვი ანკარას უკრაინისთვის დრონების მიწოდების გამო მკაცრად აკრიტიკებს. მანამდე თურქეთის პრეზიდენტმა რუს კოლეგასთან მჭიდრო კავშირები დაამყარა, თუმცა მოსკოვმა უარყო ანკარას შეთავაზება უკრაინასთან კონფლიქტში შუამავლობის შესახებ. თურქეთი რუსეთის მიმართ კრიტიკული იქნება. სავსებით შესაძლებელია რუსეთის კრიტიკის მიუხედავად უკრაინის მთავრობის მიმართ მხარდაჭერა და უკრაინისთვის დრონების მიყიდვა გააგრძელოს. ვიდრე რუსეთი უკრაინაში შეიჭრებოდა, კადირ ჰასის უნივერსიტეტის პროფესორი ამერიკის ხმასთან საუბრისას იხსენებდა: მონტროს კონვენციის მიხედვით, როგორი მოქმედა თურქეთმა რუსეთ საქართველოს ომის მიმდინარეობისას 2008 წელს, როცა შეერთებულმა შტატებმა შავ ზღვაში ამერიკული გემების შეყვანა გადაწყვიტა. 2008 წლის რუსეთ საქართველოს ომის დროს შეერთებულმა შტატებმა და სხვა ნატოელმა მოკავშირეებმა რეგიონში მეტი გემის შემოყვანა სცადა. თავდაპირველად თურქეთმა შეერთებული შტატების პირველი მოთხოვნა არ დააკმაყოფილა, რადგან გემების ზომა კონვენციის მიერ დადგენილ ლიმიტებს არღვევდა. საბოლოოდ შეერთებულმა შტატებმა მოთხოვნა შეცვალა და ერთი დიდი გემის ნაცვლად ორი პატარა გემის გატარება მოითხოვა და თურქეთმა ეს დაუშვა. ანალიტიკოსთა ნაწილი ფიქრობს, რომ კიევის მიმართ თურქეთის მზარდი მხარდაჭერა ვლადიმირ პუტინთან რეჯეპ ტაიპ ერდოღანის ურთიერთობის ფონზე შესაძლოა კონფლიქტის კიდევ ერთი პუნქტი გახდეს.